აი ახლა თვალები რომ დახუჭოს ლადო ბურდულოვან და გუჯას ხმა გაიხსენოს. რა ფრაზა გაახსენია? მალე არ ხარ ბიჭო. რა კარგი იყო. კაცრი მამა იყო და ალბათ მაგიტო გამოვედი კაცი. აი დედმამიშვილი ვიყავი და არამდგარიყავი 7 საათზე დილას და არ მერფინა მაგასთან და ზამთარი ზაფხული რაც იყო ხო დგებოდი ვარჯიშობდი და აი მაგან გადამარჩინა ძალიან მე რა. სულ ჩხუბობდით რაღაცებზე მე რომ გავიზარდე მე მივხვდი რომ რაღაცები აღარ ვეთანხმებოდი ესე იყო ისე იყო მე იმას ვეჩხუბები ვინც მიყვარს ვინც არ მიყვარს იმას რატო უნდა ვეჩხუბ და მამა ჩემი ჩხუბი იყო ის რომ გადავერჩინე იმ კაცს და მე რაღაცა ჩემი დამემტკიცა და ეს სიყვარული იყო ამისი ფუნდამენტი და არა სიძულვილი და სამშობლოს სიყვარულს მასწავლე და უფლის სიყვარულს მასწავლე და ჯანმრთელი ცხოვრების სიყვარულს მასწავლე და ამბოხი ადამიანების ხარჯზე არის რომ ეს ტრადიციები და ყველაფერი აპდეიტს აკეთებენ და ახლებურად აყვარებენ საზოგადოებას თავის თავს. აი ტრადიციას მე ბავშვობაში ამასაც ძველად ვამბობდი მონახალხი არ ჭირდება რა ჭირდება შეყვარებული ხალხი ჭირდება და მეგობარი ხალხი ჭირდება და შვილები უნდა ხედავდეს რომ მშობლებს უპირობოდ უყვართ რა რაც არ უნდა მოხდეს აი მეშიო და მოკლედ მაგ ფილმის რა და ერთი ხო ნუ თქვენი როლის უფრო სწორად რო თქვა და ვაღიარო ულამაზესი სიკვდილი ხართ პირდაპირ. ჯაში გიჟები ხდებოდნენ სერიოზულად სიკვდილი მოდის და რაღაცები და კი იყო ეგეთი ისტორიებიც. ერთხელ ისეთი ნაცემი მივედი სახში რომ ვერ მისნა რომ ვინ აღარო შემეკითხა. ჩემ ჩაჩნოლობას და გარეგნობაზე მილიცია ცალკე დამსდევდა, ძველი ბიჭები ცალკე დამსდევდნენ და აი მაგას შენ ვერაზოს ვერ ვიხდები, რას გეუბნებოდნენ შენი მშობლები, სანამ შენ თვითონ არ გახდები მშობელი. გამოსაწერი არხი არის. საინტერესო ადამიანები ბრძანდებით, საინტერესო კითხვები და მეტი რა. მეგობრებო, აი, გავიმარჯვეთ ყველამ, საქართველოს გაიმარჯვა.